ღებულობთ მონაწილეობას ამ საქველმოქმედო კონცერტში, გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ კეთილშობილ საქმეში და დავეხმაროთ გაჭირვებულ ადამიანებს. არაერთხელ მიგვიღია მონაწილეობა ასეთ კონცერტებზე. ასევე სულით და გულით და დიდი სიამოვნებით ხვალისთვის ვაპირებთ მონაწილეობის მიღებას და ყველას მინდა მოვუწოდო, რომ ხვალისთვის ბილეთები შეიძინონ, ამ საქველმოქმედო კონცერტში მიიღონ მონაწილეობა. გადავწყვიტეთ, რომ საშობაოდ ერთი ლამაზი დღეს, ძობა დღეს, ამ მშვენიერი ლამაზი კონცერტით მიულოცოთ ამ ოჯახებს, ამ მშობლებს შობა და ფინანსურად შემოსული თანხით ფინანსურად გავუწიოთ მაგაც დახმარება და ძალიან დიდი მხარდაჭერის იმედი მაქვს საზოგადოების, რომ მოვლენ და ყოველი გაყიდული ბილეთის თანხა აი ამ ოჯახებს პირდაპირ მათ თვალწინ სცენაზე მოხმარდება, პირდაპირ გადაეცემა ეს ასე გამჭვირვალედ გვინდა ყველაფერი რომ გავაკეთოთ და ბილეთის ფასი არის 5 ლარი და ძალიან ვთხოვ საზოგადოებას რომ მოვიდნენ კონცერტზე ხვალ 5 საათზე.